გამარჯობა მეგობრებო. მე ახლა ვიმყოფები გურიაში, სასტუმრო სესილიში. ეს არის ჩემი პატარა სასტუმრო, რომელიც არის ძალიან პოპულარული. ჩემ სასტუმროში არის დიოს კარებები და ფანჯრები. რატომ ავირჩიე დიო? პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის სუპერ მაღალი ხარისხი. ეს არის ძალიან ხარისხიანი პროდუქტი, რომელსაც არ ჭირდება შემდგომში შეკეთება, რომელიც არ კარგავს თავის იერსახეს, რომელიც არის და არის. ამიტომ ავირჩიე სწორედ მე დიო და ამიტომ სარგებლობ მათი მომსახურებით. მე მახსოვს რამოდენიმე ათეული წლის წინ ჩვენ ერთად დავიწყეთ მე და დიომ ბიზნესის კეთება და როცა ვნახე მათი პროდუქცია, ეჭვი არ შემეპარა რომ ისინი დიდ წარმატებას მიაღწევდნენ. მათ უჭირავთ აი ეს ხარისხის ნიშანი და ერთი წამით არ დაუწევიათ დროშა დაბლა. შესაბამისად ეს შემთხვევა, როდესაც შეიძლება არავინ მეკითხება, მაგრამ მე მაინც რჩევას მეცო ყოლას, რომ თუ აპირებთ სახლის აშენებას, თუ აპირებთ კარფანჯრის გამოცვლას, აუცილებლად მემართეთ დიოს. დიდი წარმატებები დიოს და დიდი მადლობა ესეთი ხარისხიანი პროდუქტისთვის.